ყველას, ახლა მე და ლენა მოვიდივართ ერთად. მივიდივართ აი ამ სავაჭრო ცენტრში, სადაც შიგნით არის ყინულის მოედანი, შიგნით შეხვდებით ლენას და ქალს ნაჯას და მოკლედ დღეს დავდგებით ციგურებზე და ვისრიალებთ. ჩვენთვის იქნება ეს პირველად, საერთოდ არასოდეს ციგურებზე არ მდგარ ვარ, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თავს გავართავ. იქ არის ესეთი ნაძვისხა, რომელიც საღამოს ძალიან ლამაზია. ეს არის ესეთი საგამოფენო სივრცე სხვათა შორის და აქ იმართება ხოლმე, კიდევ ვიცით რა, არ ვიცი როგორ ქვია ქართულად, მაგრამ იარმარკა. აქ არის ხოლმე, აი ხელნაკეთი ნივთები იყიდება ხოლმე ყველაფერი და მაგათი გამოფენა არის ხოლმე, მაგრამ ძალიან მაგარია და აი იქით არის ჩვენი პრეზიდენტის სასახლე. Так что ესეთი ამბები, ლენა ფოტოებს უღებს დროშას. ნახეთ როგორი ლამაზია. იქით არის მერიოტი. კიდევ არის იქით. აი ჩვენ რა გვაქვს? ჯინო. ეგეთი არის, აი იქით დრიმლენდი ქვია. მოკლედ ძალიან კარგია, მიყვარს ხოთა შორის საქაურობა, ძალიან ლამაზია ყველაფერი. Ну, დღესაც ვაპირებთ რომ ჯერ ვისრიალოთ. Да, შემდეგ უკვე ზევით არის კაფე, რესტორანი, სადაც შეგვიძლია დავსხდეთ და კიდევ გემრიელად მივირთვათ, დავლიოთ და რაც გაგვიხარდება, მოკლედ ის გავაკეთოთ, იმიტომ რომ ივანმა დაიტოვა ალექსანდრა ისევ და ისევ. ნახეთ როგორი ლამაზია ესეთი ბელარუსის, ვიცით, цвет вашего флага. Красно-зелёное. Вот. Беларусис дрошис перевшари натисхе. Мортули Лена, пойдём, холодно. Я тоже хочу ёлку. А, ёлку хочешь сфотографировать? Ну давай. Чинасеги, эсеги гушин гамахизяна. Гамахизяна, შეიძლება იმ გოგონას არ აქვს და დაწერილი, მაგრამ მეც და არ იყოს გაუბრაზდი ამ კომენტარზე. ერთმა გოგონამ დამიწერა, რომ ესო ამ სულსისა დავაზე და რაღაცაზე გაქვს ესეთი აქცენტიო და ამბოს ესეთი ფარშევანგის ქუდი რატო აფარიაო და მეგობრებო, ძალიან გთხოვთ თავი შეიკავეთ, როდესაც წერთ ასეთ კომენტარებს, იმიტომ რომ მე მაქსიმალურად ვზრუნავ ჩემს შვილზე, მაქსიმალურად მინდა რომ თბილად იყოს და ნუ შეადარებ საქართველოს ზამთარს და აქაურ ზამთარს. ვამბობდი და რაზე გადავედი, მინდა გითხრათ რომ მეც არ მომწონს ალექსანდრეს ჩაცმულობა. აი ალექსანდრეს კი არა, ჩემი ჩაცმულობა არ მომწონს, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ჩვენთან ძალიან ცივა და ამიტომ და ფასად მიზრა. Лена! Коса. А я взяла. А я нет. Только сейчас вспомнила. А у тебя больше ничего нету? Ну, будешь смотреть на нас вот сдалека. Может, кого-нибудь попросишь? Кого? Ну, никто не даст. Ну. Косяк. Могли, раз вам попти, мега пробу. Мэц ар момцонс Александрас. Чацмулоба тундац куди ар момцонс, маграм. Рас визот, роцсац эсети сициуэбия, сул ар маинтересев ченхос рогори да винери тансицмедиацио, тавари ари ченхос ро эцвас тбилат. Ис куди арц ми ар момцонс да магито халисот хомэ медаиваро тотиқушивит арисо. Маграм ис кудеби рац гоак жеракидан давицот. ეხლა ისეციო რომ მაგას ვერ დავაფარებ ალექსანდრას და ეს ქუდი რომელიც აქვს ალექსანდრას უფაროს რაც თვარია ყურეს თლიანად და ეს სახეს თლიანად ყელს და ჩემი შვილი არის ტბილად და ძალიან კარგად გრძნობს თავს რაც შეეხება ალექსანდრას კომბინეზონებს და მსგავს რაღაცებს საშუალოდ არ მომწონს მეც ერთადერთი კომბინეზონი რომელიც მე გამოვიწერე ალექსანდრას მე ჩემო დამალვიცხა ბრენდი ძალიან მაგარი. მთლიანად ვარდისფერი იყო. ეგ იყო ძალიან კარგი. ეგ ძალიან მომწონდა, მაგრამ დანარჩენი რაც აქვს ალექსანდრას, მე არ მომწონს ეგეთები, მაგრამ მე ვერ ყოულობ ისეთებს, რომლებიც არის მართლა ძალიან კარგები და მართლა ძალიან თამაზები და რაც მაქვს, იმას ვაცნობ. თავი არის რომ ალექსანდრა არის ტბილად, ყუყულად, გემრიელად გრძნობს თავს. ასე რომ, მეგობრებო,
თუ ეს ძალიან შეგთქვათ გული, რომ ალექსანდრას არ აქვს ლამაზი ქუდი, შეგიძლია საქართველოში მოიძიოთ და გამოგზავნოთ, რა პრობლემა. Эй, 44-й тут ходит, что ли? Кто? Вот автобус 44-й. А мы на нем можем ехать? Да, это прямо до моего дома доходит. Давай, ничего, хорошо. Так что, а если ты... А, бэби, эхо, кида мы че вихали, да шо виня, хотора. Ты тебе укоса, не имя пиня. Мы габрабам оведит, укобили тебе авигет, нахет. Гори сила мазия, пристрелев, что-то хаши тумца, дро, что-то гуян, гуянарис, что не дро, кое-ко на ропру адрешеви, да, дит маграб, сам тухарот, ола билетеби гагидулиям, а сером, что не гуе авигет билетеби, эхо ми видюарт, эртади глас, да, сдав схтабит, кемирелат, давлет хавас, да, мерого вистрелев, ჩვენ ვარჩევთ, რა დავლიოთ, რა ვჭამოთ. Არის აქ სხვათა შორის ხინკალიც, მაგრამ ეხლა ჯერ ჭამა ნამდვილად არ მინდა. Და ვფიქრობ, რომ ავარჩევ აი ამ ჩაის რაღაცნაირი ის არის, არც ვიცი როგორ ქვია, მაგრამ მოკლედ აი ამს ავარჩევ. კიდევ არის ჩვენი ქართული ლიმონადი ნატახტარი, ნახეთ სხვადასხვა. Ай, ეს ხოთი შორის ბარბარისკა არ გამისინჯოს და ხა უცბად გავსინჯო. გოგოები აქეთ რაღაც დესერტებს ნახულობენ. Და ვფიქრობ, რომ რამე გემრიელ დესერტს მეც ავირჩევ ჩემთვის. Ну что, что берём? Снежная вишня. Что ещё? Кокосовый пудинг точно не хочу. Вот что-то вот это нравится. Это с творожочком, это вкусно. Вот ну, давай возьмем. Бери. Красиво. Очень. Ты тоже хочешь ее, там творожок. Творог. А вот что вот это тоже красиво выглядит, да? Витаминный коктейль. Я только пью, я всегда с теми, когда ходим в зелен, потом берем. Готовим десерт, потому что... Может, такое взять? Будет красивая штучка. А это что? Напиток смузи с семенами чия. А если ты хедигок с мегабрэбом, завитан. Сакамопено сивце. Икит. Президенты сасахле, а кет централ урикза. Там оглед, а есть эти сила мазия, ак. Там, то так мы утвердхло, мы Иванита, Александра, целиан цвета халхия, да целиан сила мазия. Куала ратом хат икит схдебиян, да икит миртвен арвици, а кара винар модис холме. Маграм чуя колтус да утвердхолме, ак имитаро, а карис хингали. Да, ну рад к вам, да, картули лимонати. Эха, давагемонеб, таямас. Аргам, синчос, сакартулоши, схотешорис, залбат, рагаца, ахали, эха. Ай, эсет, пилат, гамац, обили. Специально, чауцет, пили свитери. Ром, куртуки, скареше, висриало. Чунко, кемрилат, ми виртвит. Да, эха, укундец, авидет, авигот, цигуреби. Да, чавить вот кавем за это мы руку еще увидят со сериалом. Могрет если ты амбеби, то им ты имя ты макро аршем цю, да бы макро пикро пехамайт куртки твор еще увидят ко ими тара. Макрам Иван мамит храро аргин да куртуки, а ну аршек цю, да бы хелтат манеби, что их олео марто да. Могрет на ход тебе би да вихует, раз на хет рогори ламазия рогор момцо да ламазия се. Зан момцо, что это утоти вихола, ну Лойки так холли, если ламазия, а кто утотит, ламазия. Так, да, хитро говорит, си ламазия, схватишь, слебья, а ведь слеба есть декорация, говорит, иго, и сети дарча. Так, холли, там, где ты отхит, лисукан, а сам ведь лисукан, когда габули, а я потом опять, а ра, отхит, лисукан, а горме книгу, да, сам ведь лисукан, Александра его патара, пироли, а хали, цели, и холли, горме ксос. Да, ай машина, как, когда габули, Локей, талам, я хаураба. Запустил я и манд, залиян, как и риарис, а и манд, балаперия.
Мокрит, сам лама съехал. Мы так арги хедия, да мокрит, олопри к аргиям. Так что, если ты амбебих катавал кокоептан, ну ка, кавалт акхедан. Кавалт акхедан. Ти лобстер. Ой, махмед, на чем мы хотели к тебе? Я гули мигрт снобс. Ну что, девчонки? Вот одна получилась. Ну что-то получилось, да. Ну что, поехали? Давай сфоткаем так вместе бацан. Я видосики снимаю. Видосики, да. Ultan erkek var dişos batara gogo rogori lamazie nakhot. Bizar momidgeni Aleksandra es tsakhmer tsorasi lamazie nakhot. Martali ertkhol tsaviketi da zhan tsare iqo, magra gauzrebs katsi. Zhan lamazie ubralo tak erti zhul. Иван Спас, Шенат Кузнобстаус, да, амитом, и висей, непчвен айак, так, февитки, да, вот, касселия, ламази, надзуисхе, да, савараудот, икат чавалт, да, ламаз, потоеб, скандавигавт, медалена, на хедрогори, патара, сахлука, пикат, цан ламази, да, ай, иского народа, схохе, да, вот, айс, надзуисхе, бицан ламазат, цим, цим, эпс, на хедрам, дени, халхия, и нулись мои танцы, это с вами Эрти Сулимак Александра Родис Гахтеба Хутицлисро, Ватаро, ай Эрти Сулимакс, эс им денет ламазье, да им денет магария, там это я шейдлеба, ай карики детальян магари салони. Ну что, пойдем? Тут Prime Hall, оказывается, это я не знала, все концерты, которые такие, да? Где это? Ну вон там, оказывается, Prime Hall. Там. Куда мы пойдем? Может, не спустимся, где это фотографии снимем? Пойдем? Пойдем. Мы говорим, Джорджеро, ведь первый сартул, значит, сесть на звезде, шель багах, сот, чем влоги бидани, митаро, сами тли суган, ака Александра Станертат, где фото, би мог цели лама, зида сахарели, да? А я сейчас тисяй там еще би, какие-то машинац, ахлац, маграм цели лама, зия. Ай, Залия ламази на дзюсхе. Киде в хазе типа тара сахлеби. Нахатра сахуарлоба. Тумца уга яхали зали гауида. Да схватас жорис арц манам дуярм конда. Заанис ят шепит неба. Рагаца ахали цилис рагаца заанис и арви гави. Амцал сарви цида то. Айс кутхиари киде заан ламази. Хода. Эхла ганса кутрабит агар. Мокса айсети рагаца. Шегрит неба. Мой мес на хатра ламазия с ахали. Это ламазия. Лена! Ракарки. Эх, это давай потопс. Ой, мегабрабо сахши. Да, на хат чем шулс рогориан бебиокс датене бульяк.
და ახლა უნდა შევუდგე აი ამ ყველაფრის დალაგებას და მერე მე და ივანმა მაგიდა უნდა გადავიტანოთ სამზარეულოში, თორე შობის შემდეგ უკვე ესე გვიდგას და გვიდგას. სხვათა შორის ჩვენი ნადვის ხევა, აი მელამის წავიქეცი, ჩვენი ნადვის ხევისაც არ გინახავთ. როგორი გამოვიდა, გამგვივიდა აი ესეთი ვარდისფერ ფერებში. Александра Салиан Ундо, да. Ой, извини, пожалуйста. Александра Салиан Ундо, да, прости. Александра Салиан Ундо, да, вардис перперепши, да, гамогу вида. Ай, эсэти, в пикропром, Салиан Ламазия. Тумца, мы Иван Сугуни бады гуэлазе метат, майнц, ам надвис хазе момцоз, родиса царис капучинос перепши, как это були, ай, Салиан момцоз. Цуанец ламази иго, вардис перец сауарлоба, маграм хоке унебит, гуэлазе метат, мы ис момцоз. Эхлайс, саот треба унда мила лаго, да мере хава унда давлио. Видохот, верхто пьес, риси бралия, и мистром кушин, и нюзавис риалет, ту цив деби, армици моклет, ратом амтросесе, и сам сулепши, ратом ткива, кола пери, верхто деби. Ано, ориара, сам варианти, я ше или помартла кауциуди, ано, спа, ценчирот, сколько я бы вихал, и тимитора, и кихопину рисауна, и кшел диодит, камал диодит, мере бассейни, окрили сакмаот, мант панаобдит, мере укуэ камоведит, ксага даведит, сакмаот сиода карет, ше или помант кауциуди, аралис камовец, хули, ше или бакушин, кинусе, кир кауциуди, убрало, то тачи мули, мак, скунтеби, მაგრამ არა ცოტათი მახველებს ეს არ არის ის და გოჩიკ ეს არ არის ის რომ ყინულზე სრიალის დროს მაქვს დაჭიმული კუნთები ანუ შეიძლება ესეც იყოს მაგრამ მახველებს ნო გუში დილას რო გავიღოთ აი აქ რო გიხუტუნებს ესე აი ეგეთი შეგრძნებები მქონდა და თან კიდე მეგობრებო შაბათს შემიძენა მთილი რო დაბრუნდა სახლში შაბათს ჩემი დედამთილი რო დაბრუნდა სახლში, უკვე გაციებული, სიცხიანი, სურდო, მოკლედ მთლიანად ძლებში ამ დრო და ზუსტად ანალოგიური სიტუაცია როგორიც მე მქონდა. ხო და რავი ამ სამიდან რომელიმე ერთი არის. ახლა გამოიძახა ექიმი, ველოდებით ექიმს. ჩემი დედამთილი ანუ ჩვენს პოლიკლინიკაში არ არის მიმაგრებული, იმიტომ რომ აქ როგორ არის ცით სამინისტროს ხალხს ემსახურება თავიანთი პოლიკლინიკა, თავიანთი საავადმყოფოები. ასე რომ მოვლენ მანდედან ხო და ნახო ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მე რაღაც წამლების დალევა დავიწყე, რაც წინაზე დამინიშნა ექიმმა და ამ პრეპარატების მიღება დავიწყე. Да, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ და კიდე დღესასწაულები მორჩა და ვიღაცამ გააგრძელა ისე თავისი რემონტი. ღმერთო, ჩემ რამდენი ხანი ვურხავე, რომ იცოდეთ რამდენი ხანია რემონტს აკეთებენ, სიტყვით ვერ გიხსნით. ესეთი ამბუშკები, ალექსანდრუშკა აქ არის, ფილმებს უყურებს. ხო და მოკლედ ესეთი ამბები. დღეს ვზივარ სახლში, ივანი წავიდა სამსახურში, ხალოდები დედაჩემი როდის მივა სახლში, რომ დავურეკო და გულიანად ვიჭრაოდი, იმიტომ რომ გუშინ არ გულაპარაკია, გავდიოდი, გამოდიოდი გუშინ, ანუ
ты ласкавди, первый лист на хвост, мере сага мусмовети, мере сакмеди мконте, да могли ты себе мухтара вервичоравет, да, тхэс эсэ гулианет гавчоравдебит. Кидо посташи вар цасасвлели, имитора укве меоре тимо мивида эс кагауди, рок арвици извишение, садац унда гавитано эс стикереби чамовида, меоре стикереби Александрастуис. Могли тесети амбеби мегобреба. И медиат кунцхедат хо амас мегобреба. Сицхемак. Озда чуйнмети дайкуси. Ой, хмерта чему айез гамаклда срули бедниере биштвис меди арапери. Гарет вигави касули, сакмеби мконда, аутсилебели. Чем стедам тул цамлеби гамо уцера экима да медики чавалтко. Да ро чаведи. Вкрутно обдира, укрыть занцио, да, верми ухти, я ну карет сио, да, тумем сио, да, да, сахширо амоведи, камарджоба. Ай, если ты сицхемак. Могли ты хотя бы мейсон курнал у вас Давидцеп, беври сицхе, раз тавария, да. Могли ты хотя бы канадскане буливар, симрт лекит хотя и цалия, канадскане буливар. Ай, Мартла из Хамакалда с роли бедниера бичуис, цинас ахал злот, кацие були вигавида, агер атид гавида, да, исав сицхе, да, исав эс идиотори вируси. Савара уда дуко хвал экимс камовица хеб, надус хе унда таушало тора уго эс колапер исе магиздианеб ситкоит варгихснит, надус хе таушли. Экимс кама уцахеб, савара удот, ану из гушин даметро, гушин, дхэс, хвал экимы мова, месамы дхэ икнебо, да принципши PCR сро гавикетеб, ану зусти пасухи мецодинеба. Дхэс чем седам тилс гаукетес, чем видедам тили шабати дан арис цудат, ам джерзе хвэле бамак. Ану цинезе ту магалитад цхуирим конда гач эдилиан рагаца цаани сэви гави ам джерзе ха хвэле бамаг тлэбши маутро сэсэ гэлаперим ткива да курицм ткива схвата шори сэй курим ткива курцноб цаан цаадэ ткива кури так что вот так мегобрэ босити адрестратова чуэнэ поцэшэ митлия сэ гачуэнот Тирда кава царда милевия посташим конда расасвлели имитору. Амана тичамо уйдя дай хачуэн таро горарисицид эрт гуразе диди хани ту гаачуре посташи тхэши ихти эрт рукс арво идгинет да укуй агара уйня гартовэпс айсэ ме магльтат мезаре бахол ме гасла давай ме игос игос мере гавал рому митсо сикит гасла мере гавал мере гавал хода могли гуши гуши на рамбилас рому ми уйдя шет гобине барт куэн дроид сурэбо Дрес гавэди, мэтки барэм цамо вигэптко, мэрэ банкши мконда сакм, ауцилэбэли сакмэ мконда, када сарицхэ мконда танха, просто аргуар када мэрицхай шанси ярико. Хода магит уалдэкида, цавэди, тан пост искуэрдзэ ярис банки цромэлиц вчирдэбэда, упро магит о гавэди гарэд, торэц амлэпс юан сацут ходида. Нурахан гасули вигави, укуа цамлэбиц цамо уголэ, чэмс дэдам тэлс. Так что, если ты амбэби, мэгэ брэбу арвитси, эс ра арис саэрто, да ра то ария, эс эти сашинэли, эс грип и враг, ай, арвит, рагаца сазис хроба, рагаца сашинэли баари. Я тоже тебя люблю. Цэлс, ай... Ай, ес, разец ме маке хасау бари, да рац ме мконда цинас, ай, ту вин ме суицноб. Ай, марсла дзан ишу яти яри, вин ме винц аргахта цудад. Умет эсобас, ай, ес вируси, ту грипи, ту рави, ра джанда баку ия могле та ес холопери. Гадари дан ес ме, ха рокорцу хедав, ме урет, да ме марта эсе. Цуда арикос шешине були вар. Это оба мартва иммунитети могут такой табули, да рагац найрад тави хелшим да авиконом, чем скоеба скоро дреба он дами вакция, упромеди меди макро магали ситхи армекнеба. Ткоинца сехарт мегобреба, ткоинц кондат эс сашинелеба вируси, эй сашинелеба вируси, куя амаз.
იმდენად გაგდებს ადამიანს, რა, აი გაგდებს, რასაც ქვია, აი სიცხეს რო გაძლევს, აი всё, ты ხარ და ვეღარდგები. მე ეს დავარცხვისი არის, ჩემი და თქვენი წესია. აი ზუსტად ბავშვობაში მქონდა აი ესეთი, მე 7 კლასში როგორ მახსოვს, აი ზუსტად ანალოგიურად ვიყავი და მე მგონი დაბრუნდა ის ვირუსის საშინელება. Сила. Замс.